დღეს მეგობრებო გახსნით ახალ ბრაულერს პიცების შეგროვებით, რაც შედეგადაც პიცები ძალიან ცოტაღა მაკლია, თითქმის 40 პიცა მაკლია რათა ახალ ბრაულერი ავიღო და ვნახოთ თუ როგორ იქნება ჩვენი ახალი ბრაულერი, იმიტომ სუპერზე როგორც გავტესტე, დიდი არაფერი არ იყო, მაგრამ მაინც გადავწყვიტე რათა ახალი ბრაულერი ამეღო. გადავწყვიტე რომ ავიღო ახალი ბრაულერი და მოკლედ სადღაც აი იქ უნდა იყოს პიცა პლანეტაში და აი გველოდება, ნახეთ. ბულის ახალი სკინსაც კიდე ვფიქრობდი, მაგრამ რაღაც არ მომწონს. არა მაგალითად 105 და 2 დუბლირება, მაგრამ ამისთვის ჩვენ არ გვცალია. და ეს ახალი ბრაულერი უნდა 385 პიცა. რის შედეგადაც ახლა მე მაგაზე უნდა ავაგრო, არ ვიცი ზუსტად როგორ მოვახერხებ, მაგრამ ვეცდები ავიღო ყველა პიცები. ესე იგი ჩვენ პიცა რომ მოგვემატოს ხუთი ბილეთია, მაგრამ ხუთის ბილეთის მიუხედავად ნახოთ რამდენი პიცა გვექნება. ეხლა ჰოკეი. ჰოკეისთვის ჩვენ გამოგვადგება ფრენკი, რათა პიცები ადვილად ავიღოთ. დავბრუნდეთ ეგრევე. თუ მოგწონთ ჩემი კონტენტი, არხი გამოიწერეთ, ვიდეო დავალაიქოთ მეგობრებო და დატოვეთ კომენტარი, მეგობრებო კომენტარი, იმიტომ რომ თქვენ კომენტარებს ყველას ყურადღებას მივაქცევ. მე რომელიც ფეხი, დაიჭირა ბიჭო, დაიჭირა, გავიტან მეთქი და დაიჭირა. კაი ლამაზო, სხვანაირად დაგლაპარაკები. ხო იცი როგორ მიყვარხარ. არა! არა! ფუში. არა უშავს ეს ერთი ხელი, არა უშავს. ვიცი, მეთქო როგორ მიყვარხართ. აუ არა, აუ ნიტა! ვახ! მიშველი, ნანი რა შვები? აუ, სპაიკი ნერვებს მიშლის. არა ბიჭო, არ წააგო, არ წააგო, არ წააგო. კაი, მაგრამ ეხლა ამას მე მივხედავ. მოდი ლამაზო. არა, მაინც ვერ გავედი, დამბლოკეს ბიჭო. ვაიმე! რა ვერ გავიდა ბიჭო, მე კაი რა გოლი ვერ გავიდა? მოეთრიე. იმის გამო. რა აუ ნანი! აუ ნანი იმინა ორი კინოს არა, წავაგე. მაინც აზრი არა, წავაგე, წავაგე. ჯანდაბას. წავაგეთ. ნანი მე თავი მოიხსნა და არ მომწონ ხარ ნანი. აუ ეხა პიცებს რა მომწონს, სამი ხელი და მოაგროვო. ღმერთო პიცებს მე ავაგროვებ. შეიძლება ახალი ბრაულერის აღებას, მაგრამ ისე პიცებს ყიდვა არ შემიძლია 32 ჯემი მაქვს, რო რამე. აუ პიცის ყიდვა შემი მოდი აბა თუ შემიძლია პიცის ყიდვა. 21 ჯემი. კაი, მაგრამ ეხლა მაგდენი ჯემიც არ მინდა რომ დავხარჯო და ვნახოთ რა რას მომცემს ერთი სიტყვით რომ ავიღო ახალი ბრაულერი. ო ძალიან 21 ჯემიც არ მინდა ახლა რომ დავხარჯო. იო. აუ რიკო რა იყო ფრენკით რო შედივარ რიკო ყველა შორი ისა რა უბედურება. ბედი გინდა ბედი. ამახი მოდი ლამაზო გავიცნოთ ერთმანეთს. აუ გამიგდეს ვაიმე გამიგდეს. არა ელ პრიმოთი შემოვიდე ვითომ? არა გამიტანეს. ელ პრიმოთი შემოვიდე? არ ვიცი ბიჭო. აუ შორი აუ რიკოს ხო სუპერი არ დაუმთავრდა ამა ეხა ამას. რიკო ჯინემა ყველაზე მეტად. ეხა ნახეთ ტრიკო თუ არ ჩავხადო. შენ ძალიან ატრაკებ რაღაც ნაბეტანი. ეგრე. ეხლა მის გამო გაგიგდებ ჩემო ძმა. ჩემიანი რა შვებ? ეხლა მოეთრიე რიკო, გავიცნოთ ერთმანეთი. აუ ნუბია რა, ნუბია იმენა. ვანიკია. გავიცნოთ, გაგიცნობთ. აა მიდი, მიდი, შენ მაგას გაიტან, ქროუ მე შუაზე იხივა რასაც ქვია. ოპა, ოპა, ოპა. აუ გაგვიტანეს. არა ბიჭო, წესი ერთი მერი არ მყავს და რთულია ეხლა ამ თამაშის ჩალიჩი. ერთი მერი მყავს, მე ნუბი. ვანი. მოდი ეხლა იცი რას ვიზამ? ბაზი ავიღო, თუ ედგარი წავიდე, თუ დერილი, ვაფშე დერილით ვიგორავებ. დერილით ისინი კაია, მაგრამ ნუ რავი, აბა ჰიპერჩარჯი ისინი არ მაგ ეხლა ვერ გავ. ემზი? საინტერესოა. მოდი არჩევან სპაიკზე გავაკეთებ და ვნახოთ როგორ წარიმართება ჩვენი თამაში. ხოლო მეგობრებო, შეგახსენებთ რომ არხი გამოიწერეთ და ვიდეო დავალაიქოთ. ესე ასე, მოდი ლამაზო. ოპა, ოპა. გავიცნოთ ერთმანეთი, გავიცნოთ ლამაზებო. ჰი ამას რა უნდა? წამოიღე ბურთი ბიჭო. ლოლა, წამოიღე ლოლა, ამას რა უნდა? 1 2 და არა. გადარჩა? ლოლა შუაზე იხევა? ჩვენც აქეთ შუაზე ვიხევით? ვართ აქეთ გაჭირებულები? ლოლა, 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 ლოლა. სუპერი მაგ, ეხლა მოეთრიეთ. ოპა რა, აბა რა, გავიტანე გოლი. ვინ გაიტანა? არ ვიცი. ვახ შენი. ლოლა, არ იმღალატო ლოლა. მაინც გაიტანა ბიჭო. საღო მომწონს, მომწონხარ. კაი თიმერია. ამ გაჭირებულს რა უნდა, ამ სოციე დაუწვეს რა უნდა? იალა. იალა ბაშ დელერდე შენ. ჰე ბუაი. წამოდი ლოლა. ავაცილე. ავაცილე გოლი არის. ავაცილე გოლი გაიტანეს, ავაცილე. მოდი მოდი ლამაზნო იგვიანე. აბა ეხლა სად წახვალ? აუ გამიგდო. მიდი ლოლა. ლოლა, ყოჩაღ ლოლა, ყოჩაღ. ნუ არ ვიცი ახლა მე მაგ გეძახი ლოლას ბრაულერის სახელი. ამ სოცია დაუწვეს რა უნდა. ნერვებს მიშლის. არა! მოასწრო. მოასწრო გოლის გატანა, მაგრამ ჩვენ არ ვნებდებით ბიჭო, ბოლო ერთი გადამწყვეტი ხელია. მიდი გაიტანე. ლოლა წყვიტე. აუ ლოლაც კიდევ გაიგდეს. აუ, აუ, წავაგეთ, მოგებული ხელი წავაგე. ძალიან ცუდი. აი მოდი ახლა იცი რას ვიზამ. მოდი ვიყიდეთ ახალი ბრაულერი. პიცებს ვერ ვაგროვებ სამწუხაროდ. პიცებს ვერ ვაგროვებ. ძალიან მე თუ ეხა ნერვები ამიშალა ბიჭო. გადაულე ყველას ბიჭო. მოკლედ, ერთი სიტყვით. დინამაიტი, ეტო და გაგვაჩინდა დინამაიტი. მოდი ლამ, ო, გაჯეტი რა ტყუილად გამოვიყენე. სხვა მეგონა ახლა უცებ. ლამაზ, გავიცნოთ ერთმანეთი. ო, არ მიწვდა. არა! უ! ჰე აბა რა. მოასწარი. სად მოასწარი? აბა რა. მოდი ლამაზ გავიცნოთ ერთმანეთი. აბა რა, ბიჭო, აბა რა. მოდი მოდი ლამაზ, ნუ იმიანიე, მე ჩემი შეყვარებულ. ამ გაჭირებულს რა უნდა? Help! კაია. რაცხა, ცოტა ამოიგუდე. დინამაიტი შუაზე იხევა. და გოლ. დაიჭირა. ოპა, მაგარი ბრძოლა მიმდინარეობს ერთი წუთით, მაგრამ ერთი გოლი მაინც გაიტანეს. პიცა რო ავიღო თორემ მეტი აფი არ მინდა და მომიწევს ჯემის დახარჯვა. ცოტა ინტერნეტი რატომ იტრაკებს? What the? ამოგვიყინჩნენ ტო. ეს ორივე ერთად უნდა მოკვდეს, კაი, გოლი რა გთხოვ? გოლი! ვახ! ბენი არ გინდა ჩემი კაი. დინამაიტ, დინამაიტ რა შვები ჩემო ძმაო? მიდი. წამოიღე ბურთი. აზრი, გაიტანე. სად დაიჭირა? ოვერთაიმია. ოპა, ოპა, დაძაბული სიტუაცია მიმდინარეობს სტადიონებზე მეგობრებო. ვა! ვერ დავიჭირე. ოპა, 400 პიცა, ფრიში. მაწყობს ბიჭო, აბა რა. აუ, დავითრიე, შუას გადახევა არ მომიწევს. საინტერესოა. მოკლედ ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ პიცა, პიცა კი ახალი ბრაულერი. მოდი ნახოთ და ესე 395. გადახდილი გვაქვს და რა ქვია ამ ბრაულერს? რაო? მეპელ. მეპელ თუ მიპელ? What the fuck? ესე ასე ამის ოპა 300 330 საინტერესო, მაგრამ ეს კი ის არ მომწონს, იცი? აა რაღაცა მინდა, 200 ბლინკი, 900, ეს არ მომწონს, 500 2x კრედიტივი არ არის 50 ბლინკი 400 95 200 კოინი და player icon-ი. მოდი ნახოთ რა შეუძლია ჩვენს ახალ ბრაულერს. მოდი გავტესტოთ. ჩვენი ჩამკვდარი ბრაულერი, გაძლიერება არ მინდა, იმიტომ რომ ჯერჯერობით სხვა გეგმები მაქვს და გადავიდეთ სოლო შოუდაუნზე და ვთქვათ, აბა რა შეუძლია ჩვენ ჩამკვდარ ბრაულერს. მეგობრებო, შეგახსენებთ, არხი გამოიწერეთ ვიდეო, დავალაიქოთ და დატოვეთ კომენტარი, რათა თქვენ კომენტარს ყველას წავიკითხავ უკლებლი. მაგრამ რა შეუძლია გაჭირებულს? 1300 აკლებს, ნუ რა ვთქვა, არ ვიცი. ნუ კიდევ კაი ჯემა, ბად რო არ ვიყიდე. ის ჯემების ყიდვა მართლა დამენანებოდა, ნუ კაკრას უფასო დავიღე რა. მოდი ლამაზ გვიანიებ. ჯერჯერ ნუბები იქნებიან ეხლა აქ, მაგრამ ნუ რავი, სუპერი რაშობა მაგას ახლა რო ვფიქრობ. მოდი ერთად ვიმსჯელოთ რა შეუძლია ამ ჩვენ ახალ ტრატიან ბრაულერს. ესე და ასე. ჯერჯერობით 6 მოთამაშეა, 4 ძალიან კაი, რამოდენობა მცირდება. ნელა ესრება ტყვია, რაც ძალიან ნერვს მომშლელია. ესე და ასე. გვაქვს 6 პავერი. იზი ფიზია რა. რა გითხრა ხა დიდად არ მააცვებს ახლა ეს ბრაულერი, რავი აბა მე პირადად რაღაცა არ მომწონს. ჯერ ნახე როგორ დაბაჯბაჯებს. What the fuck? ეხა სუპერი რაშვება. რა არის ეხლა ეს სუპერი რაშვება? დიდი არაფერს არ შვება ჩვენ სუპერი. საერთოდ არაფერს. საერთოდ არაფერს არ აკეთებს ჩვენი სუპერი. არის ჩამკვდარი. მოკლედ, ამ ბრაულერს დავუწერ 10-დან 0. პირდაპირ ვამბობ, ამ ბრაულერს ვუწერ 10-დან 0-ს. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო, იმედია მოგეწონათ მეგობრებო, თქმა უნდა იქნებ არხი გამოიწერეთ ვიდეო, დალაიქეთ და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ეხლა კი ადიოს.